ეთერშია ქრონიკა 9 საათზე. ილია მეორესთვის პატევის მისაგებად სიონის საპატრიარქო ტაძარში საფლავზე მისვლა მოქალაქეებს ყოველდღე დილის 8 საათიდან საღამოს 10 საათამდე შეეძლებათ. საპატრიარქო ტახტის მოსაყდრის ენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტის შიოს კურთხევით პანაშვიდები 40 დღის განმავლობაში გაგრძელდება. საფლავთან ჯერ კიდევ გამაგრებითი სამუშაოები მიმდინარეობს. უსაფრთხოებიდან გამომდინარე მრევლი დროებით ვერ შეძლებს საფლავთან ახლოს მისვლას და შეხებას. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი სიონში ამბიონთან წმინდა ნინოს ჯვარსა და ათონის ივერთა მონასტერში დაცული წმინდა ხატის ასლს შორისაა დაკრძალული. მამების ნათქვამს გავიმეორებ, რომ ილია მეორე არის ნამდვილი ჭეშმარიტი ღვთისკაცი, რომელმაც თავისი ვალი მოიხადა საქართველოს წინაშე და მიუძღვნა თავისი ცხოვრება ჩვენ ქვეყანას. მე მადლობის მეტი არაფერი არ მეთქვის. ზეციურ საქართველოში კიდევ ერთი ძლიერი ანგელოზი შეემატა საქართველოს მფარველად. მე ვფიქრობ, თითქოს მარტივია, მაგრამ რეალურად ძნელია ის, რაც პატრიარქმა დაგვიბარა. თუ იქნებით ღმერთის ერთგულები, ჩვენი რჯულის ერთგულები და გვეყვარება ერთმანეთი, ყველაფერი გამოგვივა და ყველაფერი იქნება კარგად. რთულია საუბარი წარსულში ადამიანზე, რომელმაც ესეთი სიყვარული, ესეთი სითბო დატოვა და მთელი საქართველოს გულში ჩაიკრა და მთელმა საქართველოს გულში ჩაიკრა იგი. მისი უმთავრესი სურვილი იყო, რომ ერი გაერთიანებული იყო და მე ვფიქრობ, რომ სწორედაც მას ეს ყველაფერი გამოვიდა. ეს იყო დღეები, როდესაც ქვეყანამ დაამტკიცა, რომ შეუძლია იყოს ერთიანი. მის დანაბარებს, მის ანდერძს ნამდვილად შევასრულებთ და რაც დაგვიბარა ღმერთი სამშობლო ადამიანი და რაღაცა ის დოგმასავით დაგვიწერა, ამას შევასრულებთ ისე, რომ პირნათლად მოვიხდით ვალს მის წინაშე. თაობა, რომელთაც ვიცხოვრეთ მასთან ერთად, ვიხილეთ იგი, ვიგრძენით მისი მადლი და ვამოწმებთ მის სიდიადეს. ამ ემოციური პოსტით პარლამენტის თავმჯდომარე პატრიარქის ღვაწლსა და მის სამოქალაქო პანაშვიდზე მისული ადამიანების რაოდენობაზე წერს და სოციალურ ქსელში აქვეყნებს ვიდეოს. ეს ვართ ჩვენ, მისი თაობა, რომელთაც ვიცხოვრეთ მასთან ერთად, ვიხილეთ იგი, ვიგრძენით მისი მადლი და ვამოწმებთ მის სიდიადეს. საუკუნოდ იყოს ჩვენი პატრიარქის ხსენება. ილია მეორის ხსოვნას მიეძღვნა საღამო ჯანსუღ კახეცის სახელობის მუსიკალურ ცენტრში. თბილისის საგუნდო მუსიკის მე-16 საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში ჯუზეპე ვერდის რექვიემი შესრულდა. გერმანელი დირიჟორის კორნელია ფონ კერცენბროკის ხელმძღვანელობით სცენაზე გაერთიანდნენ საქართველოს სახელმწიფო კაპელა, ბათუმის მუსიკალური ცენტრის კაპელა, იმრინგის საფესტივალო გუნდი, თბილისის სიმფონიური ორკესტრი, საქართველოს სიმფონიენტა და მოწვეული სოლისტები. საღამო განსაკუთრებით ემოციური აღმოჩნდა მსმენელისთვის, შესრულდა წუთიერი დუმილით დასრულდა შესრულება, რასაც მოჰყვა ხანგრძლივი ოვაცია. კონცერტი, კერძოდ ვერდის უკვდავი ქმნილება რექვიემი მიეძღვნა ჩვენს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს, მის ხსოვნას, მისადმი ჩვენს დამოკიდებულებას მოგეხსენებათ ეს ნაწარმოები თავიდან ბოლომდე რელიგიური ტექსტებით არის გამსჭვალული და თითოეული ჩვენთაგანის შესრულება სწორედ აი ამ მიმართულებით ძალიან ემოციურად იყო მიმართული. დამაღალბებელი იყო, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ნაწარმოები ჯუზეპე ვერდის რექვიემი მიეძღვნა ჩვენს ძვირფას უწმინდეს, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოებია, ურთულესი ნაწარმოებია და ძალიან დიდი ძალისხმევა სჭირდება ამ ნაწარმოების შესრულებას. რაღაცნაირად თითქოს ძალას მაძლევდა უწმინდესი და მისი სიყვარული მქონდა თვალწინ. კომპოზიტორმა დაწერა თავის საყვარელი მეგობრის გარდაცვალებას მიუძღვნა ვერდის რექვიემი. ეს იყო ძალიან შეთავსებული ნაწარმოები პატრიარქისადმი მიძღვნილი. რექვიემი არის სულის მოსახსენიებელი მესა და სიმბოლური იყო ეს ყველაფერი, შესრულდა არაჩვეულებრივად გრანდიოზული ნაწარმოები. საქართველოს პირველი ლედი ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედის მელანია ტრამპის მიწვევით ვაშინგტონში იმყოფება. თამარ ბაგრატიონი დელეგაციასთან ერთად, რომლის შემადგენლობაში არიან განათლების მინისტრის მოადგილე ბაია კვიციანი და პარლამენტის განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ბლაშხი მონაწილეობას მიიღებს მელანია ტრამპის ინიციატივით ორგანიზებულ გლობალურ სამიტში ერთად უკეთესი მომავლისთვის. დღეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში გაიმართება სამუშაო სესია, რომელსაც მელანია ტრამპი გახსნის.
ღონისძიების ფარგლებში მოეწყობა დისკუსია, სადაც მონაწილეები გაეცნობიან იმ პრაქტიკულ მიდგომასა და ინოვაციურ ინსტრუმენტებს, რომლებიც ციფრულ ეპოქაში ბავშვებს შესაძლებლობების გამოყენებასა და გამოწვევების დაძლევაში დაეხმარება. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელ ალან პარსელს შეხვდა. მხარეებმა საქართველო-ამერიკას შორის თანამშრომლობის ფართო სპექტრი განიხილეს. მსჯელობა შეეხო ორმხრივი ეკონომიკური კავშირების სამომავლო პერსპექტივებსაც, ასევე განიხილეს ახლო აღმოსავლეთსა და მთლიანად რეგიონში არსებული ვითარება. შეხვედრა 20 მარტს შედგა. ინფორმაციას საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ზუგდიდის, მარტვილისა და ხობის მუნიციპალიტეტებში უკანონო სახერხის საამქროები გამოავლინეს. მოქალაქეებს სახერხი დანადგარების საკარმიდამო ეზოებში ჰქონდათ დამონტაჟებული. ტერიტორიებიდან ამოღებულია უკანონოდ მოპოვებული სხვადასხვა სახეობის ხე-ტყე, 62 მორი, 2 კუბურ მეტრამდე მოცულობის ფიცარი და ძელკი. უკანონო ტყით სარგებლობის წინააღმდეგ ბრძოლის ფარგლებში გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის ერთ-ერთ მთავარ მიზანს წარმოადგენს ქვეყნის მასშტაბით უკანონო სახერხის საამქროების რაოდენობის მინიმუმამდე შემცირება. ამ მიზნით რეგიონული სამმართველოების თანამშრომლები 24 საათიან რეჟიმში პატრულირებენ და ოპერატიულად ახდენენ რეაგირებას ცხელხასა და სოციალურ ქსელში მიღებულ ინფორმაციაზე. გატარებული ღონისძიებების შედეგად ბოლო წლებში ყველა რეგიონში, მათ შორის სამეგრელოში, შეინიშნება უკანონო ტყით სარგებლობის ფაქტებისა და დაურეგისტრირებელი სახერხის საამქროების შემცირების სტაბილური ტენდენცია. სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორიაში წყლისა და საკვების მიკრობიოლოგიის საკითხებზე საერთაშორისო ექსპერტებმა ტრენინგი გამართეს. განსაკუთრებული ყურადღება დაითმო ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვასა და ადგილობრივი თუ იმპორტირებული პროდუქციის ხარისხის კონტროლის გაუმჯობესებას. ტრენინგში სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორიის თანამშრომლების გარდა მონაწილეობა მიიღეს სურსათის ეროვნული სააგენტოსა და კვებისა და სასმელი წყლის სექტორის წარმომადგენლებმა. ამ შეხვედრების დროს ხდება ჩვენი თანამშრომლების ცოდნის ამაღლება და საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება. განსაკუთრებით საინტერესო იყო პრაქტიკული кейსების განხილვა, რასაც მომავალში ლაბორატორიის თანამშრომლები გამოიყენებენ ლაბორატორიული კვლევის დროს. ჩვენი მიზანია ადგილობრივ სპეციალისტებს გავუზიაროთ არა მხოლოდ თეორიული ცოდნა, არამედ პრაქტიკული გამოცდილება. მსგავსი ტრენინგები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან უზრუნველყოფს საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოებას და ზრდის სურსათისა და წყლის უსაფრთხოების ხარისხს. მოხარული ვართ, რომ მონაწილეების მხრიდან მაღალია დაინტერესება და აქტიურია ჩართულობა. შეხვედრა ეხება თანამედროვე ტექნოლოგიებს ამ სფეროში, მათ დანერგვას, ათვისებას და იმპორტირებული და ადგილზე წარმოებული პროდუქციის ხარისხის კონტროლის გაუმჯობესებას. სამგორის რაიონში მოსკოვის გამზირზე რეკრეაციული სივრცე მოეწყო, სადაც 22 უკანონო ავტოფარხისა და შემოღობების დემონტაჟი ჩატარდა. გაკეთდა საბავშვო გასართობის სივრცე დამონტაჟი და დამცავი მოაჯირი, გარე განათებისა და სარწყავი სისტემები. ასევე მოეწყო საფეხმავლო ბილიკები, დამონტაჟი და სკამები და ურნები. სამუშაოებისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 450.000 ლარი გამოიყო. უსახური ავტოფარეხების დემონტაჟის და ასევე ნაგებობების დემონტაჟის შემდგომ 4000 კვადრატზე ეწყობა რეკრეაციული სივრცე, 3200 კვადრატზე გამწვანდება. სივრცე არის ორდონიანი, ამიტომ ერთმანეთს დაუკავშირდება საფეხმავლო კიბეებით. მოეწყობა როგორც საბავშვო გასართობის სივრცე, ასევე დასასვენებელი სივრცე, პავილიონი, გამწვანდება არსებული ტერიტორია ხერხემცენარეებით და დაირღვება ბალახი. განათლების სამინისტროსა და სომხეთის რესპუბლიკის განათლების სამინისტროს თანამშრომლობით თელავში ახალგაზრდული ბანაკი გაიხსნა. მინისტრის მოადგილემ ახალგაზრდობის პოლიტიკის გაძლიერების კუთხით განხორციელებულ ინიციატივებზე ელაპარაკა და ახალი პროექტის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. შეკრებილებს სიტყვით მიმართა სომხეთის განათლების მინისტრის მოადგილემაც, მან ქართულ მხარესთან პარტნიორობის გაფართოების მიზნით ერთობლივი საგანმანათლებლო პროექტების განხორციელებაზე გაამახვილა ყურადღება. ბანაკი ახალგაზრდობის სააგენტოს ორგანიზებით ეწყობა და მიზნად ისახავს ორი ქვეყნის ახალგაზრდებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებასა და კულტურათშორისი დიალოგის გაძლიერებას. ერთკვირიანი ბანაკი ქართველ და სომეხ ახალგაზრდებს მრავალფეროვან და ინტერაქციულ ღონისძიებებს თავაზობს.
ორივე ქვეყნის ახალგაზრდები სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებში მიიღებენ მთელი კვირის განმავლობაში მონაწილეობას, ექნებათ ასევე გასვლითი ტურები. ჩვენ სომხეთიდან 30 ახალგაზრდა ჩამოვიყვანეთ აღნიშნულ ფორუმზე. აღნიშნული კონფერენცია ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში ხორციელდება და მომავალ წელს ჩვენ სომხეთში ვგეგმავთ ასეთივე ახალგაზრდული ფორუმის განხორციელება, სადაც ვუმასპინძლებთ ქართველ ახალგაზრდებს. ერთი კვირის განმავლობაში იმუშავებენ პროექტებზე, რომელსაც შემდეგ უკვე ორი ქვეყნის სამინისტრო დაუჭერს მხარს და შესაძლებელი გახდება აღნიშნული ინიციატივების რეალიზება. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ახალგაზრდები მიაჩვევიან სხვადასხვა ინიციატივების დაყენებას, მსჯელობას სხვადასხვა საკითხზე ჩართულობას. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთ ტიპის ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება, რათა უკეთ გავიცნოთ ერთმანეთი და გავუზიაროთ ერთმანეთის იდეები. ქრონიკა ამ დროისთვის დასრულებულია, ეთერში 10 საათზე დავბრუნდებით. დროებით.